გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, მივესალმები ყველა ჩემი ახალ მაყურებელს. და ახლა შემოგთავაზოთ ვიდეოს. Сегодня როგორ მოვაგვაროთ ესეთი პრობლემა, როცა სონი ვეგასი გვიჭედავს ვიდეოს ინტერნეტ. და ახლა განახეთ რა უნდა გააკეთოთ. აი გავხსნათ სონი ვეგასი. მე ბავშვი ხმაურობ ცოტა, არა უშე ზარმასთვის ვიდეო ჩაწერას. თუმცა გაქვთ ესეთი პრობლემა, დაგეხმარებათ აუცილებლად, როცა არენდერებთ ვიდეოს სიტყვაზე და შუაში ან თითქმის ამთავრებს და როცა ჭედავს, ნუ რამდენიმე პროცენტზე, ესე იგი რომ ჭედავს, რენდერი და აღარ მუშაობს, საერთოდ არ სიტიშე არაფერი სონი ვეგასი. და უნდა გაქვთ, გასწავლით ახლა, შევდივართ ნასტროიკებში, ბოლოში შევდივართ პარამეტრებში. გადავდივართ აი აქ ვიდეო რომ არის ვიდეოში და აი აქ თქვენთან იქნება დაგანებული NVIDIA ან სხვა ვიდეო კარტა თუ გაქვთ და აქ უბრალოდ თიშავთ. ვაჭერთ OK-ს. გამოვთავთ და ხელახლა ჩავთავთ და ესე მე აღარ ჩავთავ ხელახლა, მზად არის რა, აი აღარ გაჭედავთ. შეიძლება ერთი 10 წუთით, ну это ერთ საათს უნდა სიტყვაზე შეიძლება ერთი 10 წუთით ოდნავ მოიმატოთ რომ რენდერის, მაგრამ იმანაც ის თუ 100%-იანი აღარ გაგიჭედავთ და დარენდერებთ, ასე რომ ვთქვათ. კარგი ტექნიკები ვშვიდობებით ყველას, გამოიწერეთ არხი. გვიყურეთ ჩვენ.